Юриста ჯგუფმა რეზოლუციის პროექტი მოამზადა, რომელიც პარლამენტის მიერ სასამართლოში არსებული კლანური მართველობის და მისი შედეგების უარყოფითად შეფასებას ითვალისწინებს. აღნიშნულ ჯგუფში მათ შორის არიან კახა კოჟორიძე, სოფო ვერძეული, დავით უსუფაშვილი, ანა ნაცრიშვილი და სხვები. Резолюციის პროექტის ინიცირებას პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატები განახორციელებენ. Პროექტის მიხედვით პარლამენტის დადგენილებით უნდა შეიქმნას სასამართლო სისტემაში არსებული ვითარების შემსწავლელი კომისია, რომლის შემადგენლობაში როგორც საპარლამენტო, ასევე არასაპარლამენტო პოლიტიკური პარტიების, სამოქალაქო საზოგადოების, საერთაშორისო ორგანიზაციების, აკადემიური წრეების წარმომადგენლები შევლენ. Парламент და პოლიტიკურ ხელისუფლებას მათ შორის ჭირდება საკუთარი პოზიციის გაცხადება სასამართლოს წარსულთან და აწყოსთან დაკავშირებით. ეს ამ რეზოლუციით მოხდება თუ სხვა ფორმატი შეიქმნება, რომლის ფარგლებშიც შეფასდება სასამართლოში არსებული ვითარება და ამის შემდგომ დაიგეგმება სასამართლოში შემდგომში გადასადგმელი ნაბიჯები, ეს არის გასაკეთებელი. დღეს თუ არ გაკეთდება, უფრო გაკეთდება ხვალ, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ამ ტიპის ნაბიჯებით, როგორცაც ჩვენ აქამდე ვიარეთ, ვერ მივიღეთ სისტემური თვისებრივი ცვლილება სასამართლოში და ეს არ აღმოჩნდა საკმარისი. ამიტომ ეს პარლამენტი იქნება თუ მომავალი პარლამენტი იქნება, მოუწევს და უბრუნდეს ამ შეფასებას რაიმე ფორმით და გააკეთოს, მოამზადოს მაღალი ლეგიტიმაციის მქონე საზოგადოებრივი ჯგუფების მხრიდან დობით მოპოვებით, რა თქმა უნდა, ჩაატაროს ეს პროცესი და მოამზადოს შეფასების დოკუმენტი. რეზოლუციის ტექსტი შევიმუშავეთ დამოუკიდებელმა იურისტებმა და კარგია, რომ მას უერთდებიან სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. მიუხედავად პოლიტიკური სხვაობისა, ჩვენ უნდა გვესმოდეს და კარგია, რომ გვესმის, რომ არსებობს საკითხები, რომლების ირგვლივაც უნდა მოხდეს გაერთიანება. ეს არის ზეპარტიული საკითხები და პირველ რიგში სასამართლო სისტემის განვითარება და გათავისუფლება კრანული მართველობისაგან, სწორედ ასეთ საკითხს განეკუთვნება. ერთი პოზიცია სასამართლოსთან მიმართებაში. ეს არის ის აუცილებლობა, რომ შერჩეული იქნეს ღირსეული კადრები უზენაეს სასამართლოში მოსახვედრად. ეს პროცესი მიმდინარეობს, არის გამჭვირვალე და პარლამენტში არის სერიოზული დებატები მოსალოდნელი ამ საკითხებთან დაკავშირებით. მე დარწმუნებული ვარ, რომ სასამართლო სისტემა იქნება ჩამოყალიბებული. კლანის თემაც მნიშვნელოვნად არის პოლიტიზირებული, ვინაიდან ის პერიოდი გამოიარა მოსამართლეთა გარკვეულმა ჯგუფმა, რომელსაც სადაც სააკაშვილი განაპირობებდა მართსაჯულებას. ეს პერიოდი გამოიარა და რასაკვირველია, ამ შემთხვევაში ძალიან ადვილად შესატევი სამიზნედ იქცა გარკვეული პიროვნებები, მაგრამ კონკრეტული საკითხებიდან გამომდინარე თუ ვიმსჯელებთ, საქართველოს არ აქვს ისეთი რესურსი ან მექანიზმი, რომ აიღოს სასამართლო, დაშალოს მთლიანად და ახალი სასამართლო შექმნას.